Полонечи моклули от 26 лис розета Галичава самшоблоши, чаму асуэнэс маз дгэсо зугдэчи сопол дарчелши, сакутар сахши гада асуэнэбэн. Кали самит цирэт словани шуэлэ амдромды полонечи социалури самсахурис метуакуреобис квэшэр чеба. Оджахис цэврэби дахлублэби сакарту усхэли суплэбас дэсалчус бавшэбис чаму куанаши дахмарэбас тховэн. Рачи хэба данэшаулши бралдэбулс розета Галичавас мэуглэсис моклули кали сахлублэбис информации дакавэбулия. Чем тхова 25 майс полонетис ერთ-ერთ ქალაქში მოხდა რა დროსაც ქალი თავისმა მეუღლემ ცივი არაღით მოკლა. ამის შემდეგ კი სახლს ცეცხლის ავარაუდოდ კვალის წაშლის მიზნით წაუკიდა. შემდეგ კი თვით დაზიანებები მიიყენა. 24-ში გარდაიცვალა და გუშინ დასრულდა უკვე ყველანაირი პროცედურა, ექსპერტიზა, საელჩოს დახმარებით, საფარის დახმარებით. დღეს 4 საათზე ჩამოასვენებენ თბილისში და ღამის 11 საათისთვის ველოდებით სახში ჩამოსვენებას. რაც შეეხება ბავშვებს, ეს ცოტა პრობლემური გახდა, იმიტომ რომ თხოულობენ მამის თანხმობას. ეხლა მკვლელის თანხმობა, ეს ფორმალური მხარეა ალბათ. Да ктховен, уморчилесат, ყველა საელჩოს, თავრობას, საფარს, რომ დაგვეხმარონ როგორმე ბავშვები რომ ჩამოგვაყვანინო. ვიცი რომ ბავშვი ჩაბარებული არის ბავშთა სახლში და მე იქ ვარაფრის დიდებით ვერ დავტოვებ, მე ჩემი შვილიშვილები ჩამაბარონ. არავის თანხმობა არ მჭირდება. მინდა დახმარება რომ ჩემი შვილიშვილები ჩამომიყვანონ. ვერ გაძლებდა ამის ხეში, ქონდა ძალადობის ხვეპლი იყო, გამოუძახა პოლიციას. ყველაფერი მითხრა იმ დროს ბოლოჟანს, მითხრა ყველაფერი, იმიტომ დაუჯავშნე ბილეთი, იმიტომ მინდა და ჩემი შვილი ჩამოყვანა, რომ ცოცხალი ვერ ჩამოვიყვანე, ვერ ჩავასწარი ჩამოყვანა. ვერა, ვერა მომიკლა იმ საღამოსა, არც სხვასო და არც მეო შენი თავიო. ვინ არ თმევდა, იქით ვეხმარებოდი.